Batum's All Service Group is filiali შეემატა. Ეს არის კომპანია, რომელიც კორპუსების სრულ მომსახურებას გთავაზობთ. Თუ გსურთ, თქვენი საცხოვრებლები უსაფრთხო და მოწესრიგებული იყოს, მაშინ All Service Group-ის გამოცდილი და პროფესიონალი გუნდის წევრებს უნდა მიმართოთ. Агровебити система, лифт из карис сабарате система, карис срули моула, территории из дасуптавеба да багис моула, самет валкурео камере бис монтажи, персоналури менеджер из данишуна. Эсара срули чамонатвалия им сервисе бисаромасац All Service Group и титул мохмаре полставезобс. Компания из первой филиали Батумши уку официал урадгайхсна да оперирибац дайцхо. All Service Group и да хлоб дуэрэта чвидимет идан апеллиус базарзе, атасоразе мети объекти гуак хаметабит, сакартуолус масштабит. Батумши ძირითადად საქმიანობას განხორციელებს პარტნიორების მეშვეობით და ბოლო დროინდელი ჭარბი მოთხოვნის ჩვენი სერვისის გამო გადავწყვიტეთ რომ ადგილზე უკვე შემოსულიყავით და ჩვენი ფილიალი გაგვეხსნა. Батумში ამ ეტაპისთვის დაახლოებით 95 ობიექტი გვაქვს ამ კვირის მონაცემებით, მაგრამ ვიმედოვნებთ რომ ოფისის გახსნის შემდეგ უფრო კომფორტული იქნება მომხმარებლებისთვის პირდაპირ ჩვენგან სერვისის მიღება და არა აუსორც დაქირავებული თანამშრომლებით. ექვსწლიანი გამოცდილების მქონე გუნდი GSM შლაგბაუმის მონტაჟსაც გთავაზობთ, რაც საშუალებას მოგცემთ ავტოსადგომის ბარიერი მობილური აპლიკაციის მეშვეობით გააღოთ და დაკეტოთ. ასევე შეგიძლიათ მოითხოვოთ GSM დომოფონის მონტაჟიც, რომლის დახმარებითაც სტუმრის იდენტიფიცირებასა და სადარბაზოს კარის გაღებას სახლიდან გაუსვლელად შეძლებთ. All Service Group-ი აგროვებით სისტემით ემსახურება კორპუსებს, აგროვებით სისტემასთან ერთად მონტაჟდება საბარათო სისტემები, როგორც ლიფტზე, ასევე კარებზე. Плюс ამას GSM დომოფონები შეგვიძლია დავაყენოთ კარებზე. Ну, плюс ამას კორპუსის მოვლის ყველანაირი სერვისი შეგვიძლია გავწიოთ, იქნება ეს კამერები, შლაგბაუმები, დალაგების სერვისი, მებაღე, მეზო, ეწყლის ტუმოს მომელები. ბაზარზე ჩვენი ცნობადობა გამოიხატება ჩვენი გამჭვირვალე სისტემით, სადაც თითოეულ მაცხოვრებელს შეუძლია პორტალზე შესვლისთანავე ნახოს თავისი ნაშთები, თავისი ბალანსები, კორპუსის ყულაბა, ტრანზაქციები და ასე შემდეგ. ანუ კორპუსის შიდა პოლიტიკა, რაც მიმდინარეობს, ნებისმიერ ტრანზაქციას და გატარებას ნებისმიერი მობინადრე ადევნებს თვალს. Батумში ოპერირების დაწყებამდე კომპანია ადგილობრივ მოსახლეობას მომსახურების სერვის თბილისიდან ადგილზე გამოძახებით სთავაზობდა. მრავალწლიანი კომუნიკაციისა და მაღალხარისხიანი საქმიანობის შედეგად კი All Service Group-მა ერთგული და ახალი მომხმარებელი მრავლად შეიძინა. Ორი წელია მათთან მაქვს მე ურთიერთობა, შეხება ამ ჯგუფთან. ძალიან კარგი მომსახურება აქვს, ძალიან კარგი თანამშრომლები მუშაობენ, ყურადღებიანები. Мы ძალიან კმაყოფილი ვარ, ასე რომ ურჩევ ყველას, რომ ისარგებლონ ამ სერვისით და კმაყოფილი დარჩებიან. Თუ გსურთ, თქვენი საცხოვრებელი კორპუსი და მიმდებარე ტერიტორია გამოცილ და პროფესიონალ გუნდს ჩააბაროთ, მაშინ ბათუმში 26 მაისის ქუჩის 53 ნომერში უნდა მიხვიდეთ. All Service Group-ი, თქვენი კორპუსის სრული კომფორტი.